გამარჯობა მეგობრებო, დღეს ეთერში არის თეთრი ფერი, ასე რომ ვირჩევთ ყველა ჯერზე თითო რაღაცას თეთრ ფერში, ამჯერად იქნება რა, ტელეფონი. შემდეგ ჩანთა იყოს. ტელეფონი, ჩანთა, კი ბატონო, ბარგა, ფეხსაცმელი, ოკეი. კარგი ფეხსაცმელია ძალიან. რა საყურეები? არ მომწონს, არ არის თეთრი, მაგრამ კაი არა უშავს. მოთეთრო ხო არის? ეხა არც ერთი არ არის, არც კაბა და არც მის სამაგრე, ამიტომ კიდევ ერთხელ. ისევ, მოდი მაშინ საყურეებიც გამოვცვალოთ. თმის სამაგრია თუ რა არის, თუ ბეჭედია დავტოვოთ. საყურეები და კაბა. საყურეები კარგია დავტოვოთ. ეხა კაბა. კარგია ესეც, მაგრამ თეთრი გვინდა, უეჭველი თეთრი გვინდა, არა. თეთრი. თეთრი. თეთრი, მარტო თეთრი. არა, ისიც არ ვარ, არის თეთრებიც, ეხა უნდა ტრიალო მეთქი, სანამ თეთრი არ ამოგვივა და ამოგვივიდა თეთრი. ძალიან კარგია მეგობრებო, ძალიან მომწონს. კაბაც კარგია, ცოტა მოკლეა ჩემთვის, მაგრამ აი ეს ახალგაზრდა გოგოშკებს ძალიან მოგიხდებათ. ფეხსაცმელი სუპერია, ჩანთა სუპერია, ტელეფონი კარგია. ეს ვერ გავიგე ბეჭედია თუ თმის სამაგრე, სავარაუდოდ ბეჭედია და საყურები ძალიან მომეწონა. აბა რა სიტყვით, ბევრი ლაიქები და მეორე ნაწილი კი არა და მესამე ნაწილი აუცილებლად იქნება დროებით.